გამო სააგენტოდ რეკორდს დაგიდასტურებთ. ფაქტიურად ქართული ოცნება უკვე მეცინება და აღარ ღელავ ამ თემაზე. აგრძელებს სერიას პლაკატების ჩამოხევის და ასეთნაირად აწარმოებს თავიანთ საარჩევნო კამპანიას. აი თქვენ ხედავთ ეხლა, აი აქ იყო გაკრული ბანერი, საარჩევნო ბანერი ჩემი, რომელიც გუშინ საღამოს ფაქტიურად ჩამოხიეს, ამას ადგილობრივი მოსახლეობა ადასტურეს და წაიღეს ეს ბანერი. ვფიქრობ, რომ ამით რაღაც გარკვეული გულის მოფხანას აკეთებენ იმასთან დაკავშირებით, რომ გონიათ, რომ ამით რაღაც საარჩევნო კამპანიაში რაღაც დადებით მუხტი შემოაქვთ. იციან, რომ ძალიან ცუდად აქვს საქმე და რა თქმა უნდა, მეც მათ ადგილას არ მექნებოდა მშვიდი მდგომარეობა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ 15-ში არა მარტო გულზე, თავზე უფრო ექნებათ მოსაფხანი, როდესაც შედეგებს ნახავენ. მე ვულოცავ ქართულ ოცნებას ასე წარმატებულ საარჩევნო კამპანიას, სამარცხვინო საარჩევნო კამპანიას. 9-10 საათი იყო დაწყებული, რომ გავიხედეთ, არ იყო. ისევ ისე რეკლამა. ერთი დღე მთლიანი ხო ჩამოკიდებული იყო, ის დღე არა, მეორე დღე.